გრიგოლ კუპრაძე, კინო-ფოტო ფონდის კინომექანიკოსი. ტელევიზიაში მუშაობ 52 წელია. ჩემთვის ეს შენობა, ეს ტელევიზია არის პირველი და ერთადერთი. მე სხვაგან არ მიმუშავია ცხოვრებაში, მარტო აი ამ ჩვენ ტელევიზიაში. მე ჩემთვის ეს არის მეორე ოჯახი. პირველი 30 წელი მუშაობდი სტუდიებში და მერე დავიწყე 2004-დან არქივში მუშაობა. ეს გახლავთ ჩვენი კინო-ფოტო ფონდის საპროექციო. აქ გადაგვიწერია ძალიან ბევრი საინტერესო მასალა და ახლა უფრო დაწვრილებით მოგიყვებით ყველაფერსა. ამ ოთახში არის ბევრი საინტერესო ნივთი, რომელიც უფუნქციოთაა, მაგრამ ვიყენებთ როგორც სამუზეო ექსპონატებს. მაგალითად, აი ეს გადასახვევი. ძველი გადასახვევია და მაგალითად აი ეს ბაბინე, რომელიც კედელზეა. ანუ აი ეს პროექტორი, რომელიც ძალიან ძველია, არ მუშაობს, მაგრამ მაინც საინტერესო ნიმუშია. ყოველი დღე ჩემთვის რაღაცა აღმოჩენაა. თუ დღე არა, კვირა მაინც. რაღაცას გადაწყდები იმას ისაც, რაც არ გინახავს, რაც გაოცებს, რაც ვულს ახარებს. და ალბათ ეს ამთავარი, როცა ადამიანი მოდის სამსახურში და უხარია, როცა იცის, რომ რაღაცა გაუხარდება, რაღაცა ახალს გაიგებს. როცა დავიწყე აქ მუშაობა, გადავწყდი ისეთ უნიკალურ რაღაცებს, მოვლენებს, მასალებს. და ჩემთვის არის ეს ძალიან საინტერესო. რა ვიცი, აი მაგალითად ეს ერთ-ერთი ესეთი მოვლენა იყო ტელევიზიისთვის, მონიტორული ფირების აღმოჩენა. ეს იცით რა გახლავთ, როცა არ იყო არანაირი ვიდეო, როცა მიდიოდა პირდაპირი გადაცემა ეთერში და მაგ გადაცემის გამეორება შეუძლებელია რა. და იყო გამოყენებული ესეთი დანადგარი, რომელიც იწერდა აი ამ გადაცემის პირდაპირ ეთერიდან ხმას და გამოსახულებას ერთად. ამ სახის ფილმის ჩასაწერად ჩვენ არ ქონდა დანადგარი. ბოლო 30 წლის განმავლობაში არ ქონდა დანადგარი. ჩვენ მოვიფიქრეთ ასეთი მარტივი რამ. ეს არის უბრალო პროექტორი, რომელიც არის თანამედროვე არ არის და არასატელევიზიო პროექტორი. გამოვიყენეთ ეს, რათა ჩაგვიწერა ეს მასალა. ეკრანიდან, კამერით და ასე შემდეგ. შესაბამისად ხარისხი არც ისეთია, როგორც საკადრესია ტელევიზიისთვის, მაგრამ ვერ ჟურნალისტ, პროდიუსერს, რეჟისორს გამოუყენებია ეს კადრები გადაცემებში, იმიტომ რომ ეს არის საჭირო კადრები და ძალიან უნიკალური მასალა. ეს გახლავთ მონიტორული ფირი და სანამ ჩვენ დავიწყებთ ჩაწერას, უნდა შევამოწოთ ტექნიკური ხარისხი. იმიტომაც ჩვენ ვახვევთ ამ ფირს. და თუ რამე ხარვეზებია, აუცილებლად უნდა შევასწოროთ. ჯერჯერობით სუფთა ფირი, კაი მდგომარეობაშია. აი შეხედეთ, უკაცრავად, აი პატარა ხარისხი. ეს უნდა შევასწოროთ. აუცილებლად შევაწებოთ. შევაწებეთ ფირი და გავაგრძელოთ გაშინჯვა. ამ ფირზე გადაღებულია, მონიტორული ფირზე გადაღებულია სატელევიზიო დადგმა. მოვოდი 1960 წელს გადაღებული ფირი. აქ მაქვს მონიშნული მე დროები 5, 10, 20, 30 წუთიანი და ეს ფირი დაახლოებით გახლავთ 20 წუთიანი ფრაგმენტი სპექტაკლიდან. ფირი პროექტორშია. ახლა უნდა გავუშვათ ეკრანზე და გთხოვთ იხილეთ. წავიდა.
საინტერესო ის არის, რომ ყველა სპექტაკლში იღებდა მონაწილეობას რაღაცა საოცარი დიდი მსახიობი. ის ვასკვავცენა, რომელიც იყო მაშინ. რა ვიცი, თუ გამეორდება ჩვენთვის იქნება რაღაცა უდიდესი ბედნიერება ჩვენებისთვის. ყველაფერს უნდა მივაქციეთ ყურადღება. ხმის დონეს აუცილებელია, რომ იყოს თავის პარამეტრებში. გამოსახულება დაზიანებული არ იყოს. ძალიან მაგალითად კაფეო უნდა იყოს გამოსახულება, ამის საშუალებაც გვაქვს, გავასწოროთ ცოტას, ა? შეხედეთ? და ყველაფერს აქვს თავის მნიშვნელობა. აი მიაქციეთ ყურადღება აი ამ სურათებს. ეს გახლავთ გადაღებული ჩემს მიერ უშუალოდ ეკრანიდან გადაწერის დროს აი ეს კადრები. აი ეს მაგალითად პირველი იონი გახლავთ 79 წელში გადაღებული. ეს ოქროსკაცი ბეტვის ხიდზე. ეს კადრები მე ავირჩიე ხარისხის მიხედვით. ვინაიდან პროექტორი მიდის, ამ კადრები იცვლება ისეთ სისტრაფით, რომ ვერ შეუძლებელია დაიჭირო კადრი. თავისი კაფიობით, სამისი ყველა განათებით და ის კადრები, რომელიც გამომივიდა კარგად, დავაპრინტერე და გავაკეთე ესეთი ლამაზი კოლაჟი. გადაცემები, ანუ სპექტაკლები, დადგმები, ეს ყველაფერი იყო რაღაც საოცრება და ეს უნდა შევინარჩუნოთ. ამისთვის საჭიროა ტექნიკა, იმედია რომ გვექნება ეს ტექნიკაც, ყველაფერი იქნება. და თუ მეწვია ის ბედი, რომ მე ეს გავაკეთო, ჩავწეროთ დიდი სიამოვნებით ამას ყველაფერს გავაკეთე. აბსოლუტად იმას რასაც ვაკეთებ მე, მარტო ვაკეთებ მე, იმიტომ ბოლო 18 წელია არქივში მარტო მე ვარ ამ პოზიციაზე. აი რაც მე ისწავლე ამ წლების განმავლობაში, რაც ვიცოდი, რაც დამემატა, დიდი სიამოვნებით ვიღაცას ვასწავლიდი. ანუ ერთი ორი კაი შეგირდი რომ ყოვოდა, სიამოვნებით ყველაფერს ვასწავლიდი, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი მოვლენა არ არის ჩვენში ჯერ. მე ვეხები რაღაც საოცრებას. ანუ ეს ისტორია, ეს არის ჩვენი ისტორია, რომელიც უნდა მივიტანოთ ჩვენ მომავალთაობამდე. და მე ძალიან მიჩხდება გული, როცა ვხედავ უნიკალურ კადრებს, როცა ვხედავ რაღაც ბუმბერას მსახიობებს, ჩვენ წერლებს, ეს ყველაფერი აღნიშნულია ამ ფირებზე და ჩვენთვის არის ეს ძალიან საინტერესო. და გული სამაჩუყადია.